მოგესალმებით, ეთერში გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. დღეს ჩვენი სტუმარი ხდება რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი. ჩვენ ვისაუბრებთ თავდაცვის სამინისტროს ეგრევე შექმნილებაზე, ასევე ვისაუბრებთ საკრებულოს თანამდებობის პირებისთვის ხელფასის მომატებაზე. Მოგესალმებით ბატონ დავით. მოგესალმებით. დიდი მადლობა. Თქვენ საკმაოდ ბოლო დროს რესპუბლიკელები საკმაოდ ისეთ წვავე განცხადებებს აკეთებთ, განსაკუთრებით ამ თავდაცვის სამინისტროსთან დაკავშირებით, საკრებულოს თემასთან დაკავშირებით. აი თქვენი განცხადება არის აგერ ინტერპრეს ნიუზზე, პენსიონერს ათლარს უმატებს და საკრებულოს თანამდებობის პირები დეპუტატებზე მაღალი ხელფასის მქონენი აღმოჩნდნენო. თქვენ უკვე ფაქტობრივად დე-ფაქტო ოპოზიცია ხართ, შეგვიძლია ასე ვთქვა. Ара, მოგესალმებით. კი, წავიკითხე მე თქვენი პოსტი. Ჩვენ ვართ ერთგული კოალიციის სადამფუძნებლო დოკუმენტების, დეკლარაციის, საარჩევნო პროგრამის და ვართ კოალიციაში და კოალიციაში ჩვენ ვართ ავანგარდში ამ რეფორმების. ხანდახან შესაძლოა რესპუბლიკელები უფრო მალე ვითხოვთ ან წვალდებულების შესრულებას, რეფორმირებას, დემოკრატიულ მოდერნიზაციას, იმიტომ ჩვენ კარგად გვაქვს გააზრებული, რომ საქართველო ევროპაში ჯერჯერობით მარტო წინაპრის დამსახურებით არის და მენტალობით არის, მაგრამ ინსტიტუციურად თანამედროვე ევროპელობაში ირდება ევროპული ინსტიტუტები. ეს შევახსენეთ ჩვენ, ჩვენი განცხადებით, მანამდე პოლიცაბჭოში გაგზავნილი უსპაშვილის წერილით, რომელიც შეჯერებული იყო სხვა ხელმძღვანელებთან პარტიის, ეს დაახლოებით 20 გვერდიანი წერილია, ძალიან სერიოზული წერილია, მაგრამ ვითარება ისე წავიდა განსაკუთრებით მოსმენების კანონის განხილვის ფონზე, რომ პრაქტიკულად დღეს უმრავლესობაში არის სათანამშრომლო ფორმატი და რესპუბლიკელები ბევრ საკითხში ჩვენს პარტნიორებთან ერთად რაღაც ერთიან პოზიციებზე ვართ, არის საკითხები, რაშიც ჩვენ ვახერხებთ ხოლმე მათ დათანხმებას. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, როგორც ფრაქციის თავმჯდომარე რესპუბლიკელების, როგორც პარტიის პოლიტიკური მდივანი, რომ თქვა ჩვენი კონფერენციის მერე უსპაშვილის პარლამენტში ფრაქციის სახელით, ეს ხაზგასმული იყო, რომ ის რესპუბლიკელების სახელით ლაპარაკობდა პარლამენტში, როცა პირდაპირ გააჟღერა ჩვენი მოთხოვნა სპეცსამსახურების შსს-დან გამოყოფის, პროკურატურის რეფორმირების და ბევრი ინსტიტუტის დემოკრატიულ ყაიდაზე გარდაქმნის თაობაზე, ძალიან მალე გამოეხმაურა ამას პრემიერი და მზაობა გამოაცხადა ჯერ შსს-ს რეფორმირების, მერე პროკურატურის რეფორმირების. ასე რომ ნახოთ, რაც შეეხება აი ბოლო დროინდელ, თქვათ ამ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს, საკრებულოში მინდა სიცხადე შევიტანო. საკითხში 50 წევრია თბილისის საკრებულოში, 25 არის თანამდებობის პირი. ესაა ფრაქციების თავმჯდომარეები, კომისიების თავმჯდომარეები და სპიკერატი, თავმჯდომარე და მისი მოადგილე. 25 არის თანამდებობის პირი, 25 არის რიგითი წევრი საკრებულოში. რიგით წევრებს დღემდე საკრებულოში ჰქონდათ 1200-1300. საკმაოდ დაბალი ხელფასი ჰქონდათ. Да, თანამდებობის პირებს ჰქონდათ ხელზე ასაღებად 2100 ლარი. მათ აქვს ძალიან კარგი სამუშაო პირობები ახალ შენობაში, განახლებულ საკრებულოში. მათ ემსახურებათ მანქანა, არის აპარატები კომისიის, ფრაქციის. მათი პირობები, მოკლედ, პარლამენტარების პირობებს ჯობია. დღეს ვითარება ესეთია, მოკლედ, მათი მანქანები უფრო ახალია, კარგია, ფრაქციებისთვის, კომისიებისთვის მუშაობის და დაფინანსების უკეთეს პირობებია და 2100 ლარი არის ხელზე ასაღები. როდესაც პირველად შეიკრიბა საკრებულო, რესპუბლიკელების ინიციატივა იყო, რომ რეგლამენტში ჩაწერილიყო, რომ პრემიას საკრებულოს წევრები, თანამდებობის პირები არ აიღებდნენ. ისევ როგორც პარლამენტში 2012 წლის ბოლოდან უსუფაშვილის ინიციატივით და მისი კონტროლი და მისი მოთხოვნით, გეტყვით იმასაც, არანაირი პრემია არ არის. არანაირი დეპუტატებს არ აქვთ არანაირი პრემია. აი ახლა მაშინ არ იყო დიდი თანხმობა
სხვა პარტიორების მხრიდან რეგლამენტში არ ჩაწერეს, მაგრამ ის გამოუვიდა ხათუნასამნიძეს, მოახერხა საჯაროობას ერიდებოდნენ ჩვენი პარტნიორები, თუ რომელიმე ფრაქცია არ დაეთანხმებოდა, უხერხულობის განცდა ჰქონდა და ამიტომ რეგლამენტში არ ჩაიწერა, მაგრამ მოხდა პოლიტიკური შეთანხმება, ყველა ფრაქცია მოაწერა ხელი საკრებულოში ტექსტს, რომ პრემიებს არ ავიღებთ. მოვიდა ნოემბერი. Გაცოცხლდა ეს თემა. Პრემიებს არ ავიღებთ, საჯაროდ გაცხადებული აქვთ, ამიტომ მოიფიქრეს დანამატი. ეხლა რა შეასახ? რას ითხოვდა ყველა, აბსოლუტურად ყველა, არა მარტო კოალიციის პარტიების ფრაქციები, რესპუბლიკელების გარდა, არ ეწინააღმდეგებოდა ხელფასის ზრდას არც ოპოზიციური ფრაქციები, ესენი ითხოვდნენ, რომ დაახლოებით 3500-3600 ლარი ხელზე ასაღებად მიეღოთ თანამდებობის პირებს, ანუ ყველა მეორე წევრ საკრებულოს. Депутатის ხელფასი არის 3100 ლარი საქართველოს პარლამენტში. ანუ დასაცი დეპუტატზე მეტი გამოვიდოდა. პარლამენტში თანამდებობის პირს, აი მე ვარ ფრაქციის თავმჯდომარე, ვარ ბიუროს წევრი, ჩემი ხელფასი ჯამურად, რასაც ვიღებ, ეს არის 3600 ლარი. კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის და სხვა დეპუტატების, ანუ 120 დეპუტატის ხელფასი არის 3100 ლარი. პარლამენტის ეს საკრებულოს ნახევარმა მოინდომა, რომ აი 25-მა კაცმა მიიღო 3500 და სპიკერატის წარმომადგენლებმა კიდევ უფრო მეტი. ამ ვითარებაში, შეჭირვებულ ვითარებაში, ჩვენ მოვახერხეთ დეკემბრის დასაწყისში, შეგვეჩერებია ეს პროცესი, ძალიან მძიმეში და განხილვები იყო, იყო სრულიად ისეთი უხამსი დამოკიდებულებები ჩვენი ფრაქციის წევრების მიმართ, რომ თქვენ რა გენაღლებათ, კაი თქვენ თუ არ გინდა, ჩვენ გვინდა ეს ფული, ანუ როგორ საშოვარს ისე უყურებთ. მე ეს არის პოლიტიკური პოზიცია, პოლიტიკური პასუხისმგებლობა აქვს ჩვენ წარმომადგენლებს, იქ ხათუნასამნიძე მარტო ფრაქციის თავმჯდომარე არ არის, პარტიის თავმჯდომარე, ამიტომ ის პარტიის სახელით საქმიანობს იქ, ძალიან არ აქვს ბევრი ფული არც დათო ზურაბიშვილს, მაგრამ ვითარებაში დამოკიდებულება იყო ჩვენი მხრიდან ასეთ. ჩვენებმა შესთავაზეს ასეთი ვერსია, რომ იმ რიგით წევრებს საკრებულოს, რომელთაც აქვთ 1300 ლარი, მათ გაეზარდოთ და ქონდეთ 2000 დაახლოებით, 2000-მდე, თანამდებობის პირებს ხო აქვთ 2100. და მანქანა ემსახურებათ, 500 ლიტრი ბენზინია, კაბინეტი აქვს, ფრაქციის აპარატია, კომისიის აპარატია და ასე შემდეგ. და დაყაბულდნენ ესენი იმას, რაც ჰქონდათ. მით უმეტეს, ეხლა ჩვენ ვერ ვარ ძალიან წელგამართული ამ ბიუჯეტით, ჩვენ ხელისუფლება ქართული ოცნების, როცა 10 ლარიანი მატება არის პენსიის და ამიტომ ეს დამოკიდებულება იყო. როდესაც დეკემბრის დასაწყისში ძალიან გართულდა ვითარება, ჩვენ რესპუბლიკელებმა ჩავრთეთ ქართული ოცნების ხელმძღვანელები ამ პრობლემის მოწესრიგებაში და ჩაერთვნენ ხელმძღვანელები თელისა უფროსო, პარტიული თელისა უფროსო და მაშინ გადააფიქრებიეს საკუთარი ფრაქციის და მისი პარტნიორი ფრაქციების ხელმძღვანელებს, წარმომადგენლებს იქა საკრებულოში და თითქოს მოიხსნა ეს საკითხი. მაგრამ ესე მოულოდნელად სხდომაზე საკრებულოს თავმჯდომარემ დასვა საკითხი. ხელმძღვანელობა რას ფიქრობს ამაზე? ქართული ოცნების ხელმძღვანელობა, როცა მე მათ ველაპარაკებოდი დეკემბრის დასაწყისში, ისინი სოლიდარული იყვნენ ჩვენი მიდგომების. ახლა არ ვიცი, მათ არ გამოუხატავთ ეს პოზიცია. მე არ მგონია, რომ აღთავანებული იქნებიან, არ მგონია. იმიტომ რომ სანამ გარეთ გამოვა საკითხი, მე გიყვებით, რომ ივლისიდან მოყოლებული არის ეს პრობლემა და ჩვენ ვაჩერებ და ვითანხმებ ჩვენს პარტნიორებს, რომ არ იყოს არჩეულ თანამდებობის პირებს არ ქონდეთ პრემიები არც პარლამენტში და არც საკრებულოში. და ეხლა პრემიას არ ვიღებ და დანამატი დავარქვი, ეს არ იყოს სწორი. და ბოლოს იძულებული გახდა ჩვენი ფრაქცია საკრებულოში, რომ ეთქვა, რომ ან თქვენ ვარს ამბობთ ამაზე, ან ჩვენ გავასაჯაროებთ, რომ ვითარება ესეთია და გავასაჯაროებთ, იმიტომ რომ უკვე მიიღეს ის გადაწყვეტილება. აი ეს იყო რეალობა, რეალობა იყო ეს და ამ ვითარებაში
საკმარისი ხელფასი აქვს. Ანუ რიგი წევრებისთვის ხელფასი, თქვენ არ ეწინააღმდეგებით. Არა, არ ვეწინააღმდეგებ, რიგი წევრების აპარატის თანამშრომლებისთვის პრემია არის და კარგია რო არის, ვინც მუშაობს კარგად, იმას პრემია აქვს. Აქ ლაპარაკია თანამდებობის პირებზე საკრებულოში. Პასუხი ბატონ თედო კობახიძე თბილისის საკრებულო ამბობს, რომ ძალიან დიდი დატვირთვით მუშაობს და ზეგანაკვეთური შრომისთვის ადამიანებმა ანაზღაურება უნდა მიიღონ. პარლამენტი როგორ მუშაობს? ჟურნალისტებს. აი ეგ ძალიან საინტერესოა. საკრებულოს უმრავლესობის წევრი იურიდიული კომისიის თავმჯდომარე თედო კობახიძემ გამოცხადა, რომ მოვისმენთ მისი არგუმენტები. მისი თქმით, დანამატი საკითხი თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე დისკრეციული უფლება და მასზეა დამოკიდებული მისი კომპეტენციის ფარგლებში გამოიყენოს თუ არა ამ დისკრეციულ უფლებას. მოხდება თუ არა საერთო დანამატების გამოყენება. თედო კობახიძის განცხადებით, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ კეთილინება გამოხატა და დანამატების საკითხი ბიუროს ხდომაზე საჯარო მსჯელობის საგნად გამოიტანა, ხოლო დანამატების დაწესების საკითხი ხმათა უმრავლესობით გადაწყდა. საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარემ ასევე აღნიშნა, რომ საკრებულოს თანამდებობის პირის შესრულებულ სამუშაოზე იქნება დამოკიდებული დანამატის ოდენობა და მას საკრებულოს თავმჯდომარე განსაზღვრავს. ანუ ყოველთვის აიღებს, ესე არ იქნებაო, ის ამბობს. ხო, ახლა ძალიან საინტერესო ვითარება გვაქვს. პოლიტიკური ქულების ჩაწერაო, ეს შეფასებები რაღაცა. ხო, და ვარს ამბობენ ჩვენ რესპუბლიკას ბევრი ფული გვაქვს, ხო? ბუნებრივია, როცა გაქვს პოლიტიკური პასუხისგებლობები, მაშინ ფინანსებთან, საკუთარ ფინანსებთან მიმართებაში ხარ უფრო ფრთხილი, უფრო პასუხისგებლიანი. ახლა ხათუნა სამნიძე საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარეა, პარტიის თავმჯდომარეა და კოალიციის პოლიტსაბჭოს წევრია. მისი პასუხისმგებლობა პოლიტიკური გაცილებით მაღალია, ვიდრე ნებისმიერი სხვა წევრის. დათო ზურაბიშვილი არის პრინციპში ერთადერთი საერთო ნაციონალური ცნობადობის მქონე პოლიტიკოსი თბილისის საკრებულოში. ამიტომ და მუდმივად უხდება მათ საჯარო სივრცეში ფუნქციონირება. ძალიან აქტიურია გულიკო ზუმბაძე წინა საკრებულოშიც მოწვევის საკრებულოში ეხლაც ადამიანის უფლების კომისიის თავმჯდომარეა და ტრისტან ჯინჭარაძე არის ESM-ის პროფესორი, არის მაღალი დონის ფინანსისტი. ჩვენ ძალიან სოლიდური შემადგენლობა გვყავს იქ. არავის არ აქვს ზედმეტი, ყველა არის შეჭირვებული, ისევე როგორც ბევრი სხვა, მაგრამ საკმარისია ის ხელფასი და ის პირობები, რომელიც აქვს თანამდებობის პირებს. იგივე მდგომარეობა იყო ბათუმში. ბათუმში უფრო ის ინდისეს, რაკი რესპუბლიკელები ვერ დაითანხმეს, ამიტომ აღარ მოიმატეს დანამატები. მე არ ვიცი, არ მგონია რომ ეს პროცესი უკვე დამთავრებულია, მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ქვეყნის ხელმძღვანელობა, პარტია ქართული ოცნების ხელმძღვანელობა ამჟამად ძალიან აქტუალური იყოს მისი წევრების ქმედებით საკრებულოში. თუმცა ამ ტიპის პრობლემის მოწესრიგების ერთადერთი შესაძლებლობა არის საერთო სისტემის ჩამოყალიბება. პრემიერმა იღო ვალდებულება. მას მე როცა თინა ხიდაშევმა შეიმუშავა პროექტი და ფრაქციის სახელი ჩვენ ეს პროექტი შევიტანეთ პარლამენტში, სადაც იყო ამ პროექტში განსაზღვრულია, ვინ ვერ იღებს პრემიას, ვის რა შემოსავალი უნდა ჰქონდეს. ძირითადად ჩვენი მიდგომა ასეთია: წარმომადგენლობით ორგანოებში, პარლამენტში და საკრებულოებში ჯილდო ადამიანისთვის არის არა ფინანსური დანამატი პრემია, არამედ არის მისი ამომრჩევლის ხმა და ის ხელფასი, რაც მათ აქვთ. ხელფასები აქვთ ამ მდგომარეობაში. რაღაც ზეგანაკვეთური შრომა ექნება აქვთ მათ. ეხლა ბამერტი პარლამენტის დეპუტატებს კითხე და ბევრ სხვა ადამიანს, ვინც მუშაობს ნებისმიერ უწყებაში, რომ ახლა თურმე საკრებულოში ისე ზეგანაკვეთურად მუშაობენ, რომ რა ვიცი, იუსტიციის სამინისტროში თუ საჯარო-საქმეთა დეპარტამენტში, ნუ წარმომადგენლობით ორგანოს, რომ ვთქვათ, პარლამენტში არ მუშაობ. მე მორბივარ ახლა კომიტეტის ხდომიდან და გრძელდება კომიტეტის ხდომები, ყვალდილით ბიუროა და მე ხდომები ამ კვირაში ქუთაისში, ყველა მუშაობს, ეს გასაგები, ეს არის ცოტა უმწიფარი განცხადება. კიდე ერთი რა მინდა ვთქვა, თავდაცვის სამინისტროს სახელით კეთდება განცხადება და ველოდებით, როდის გამოჩნდება მინისტრი და მის ნაცვლად ლაპარაკობს მოადგილე. ესიც დღეს, მანამდე კიდე სხვები. დღეს თქვენს რომ გააკეთებს მინისტრიო განცხადებს. ხო, დღეს თქვენს რომ ამდენ დღის მერეს გააკეთებს, არ ვიცი ახლა რაღაცა გამოგიგზავნიან ინტერფეისს საინფორმაციო საშუალებებს თუ ვიზუალურადაც გვეჩვენება. საკრებულოს თავმჯდომარე იღებს გადაწყვეტილებას და მის გადაწყვეტილებას საზოგადოებას ამცნობს იურიდიული კომისიის თავმჯდომარე. სად არის საკრებულოს თავმჯდომარე? გამოშთეს სხვა შორის რეგლამენტის დარღვევითაც არის ეს. ის თათბირი, რომ რეკომენდაცია მიცა ბიურომ, კენჩი ცხრა იყო.
Ki baton, am sotpasebes semas. Es asa da rechera. Es Am șeknul vitarebaši, m-am tavit șeikavac, în afdeg, ar copila, biuroze, ca ce scrisos. Dar avin ar copila, ce vezi gardat, în afdeg. Național m-a tavit șeikaves, magram, calbaton, m-a sevdiam, tkva, rome tavit șeikave, magram, a sara uhia, valdebule baroi, momatebul, dana mat, ara iheb, upropirikit. Nu, ce e nemat, ko e som, ara iheb, na momatebul, dana mat, da, es ara, argua hasiatev, zes publicaev, zarnari populism. Argua hasiatevs, es aris normaluri damokidebuleba, rodesats gaqs sakmaod magali khelpasi, rotsa 2000 lars igeb, mankana qavs, aparati gaqs da. Tumsa mankanebzets iqo bevri davai kalekos. Tumsa tkuen tsamogdebs ar utkvamt, kho, mankanebze vare. Ara, alekos es midgomebi. Ar sheileba tsalke amogledjil, me magas ar vetankhmeb. Ar sheileba tsalke amogledjilat ert sakreboloshi. Vitareba, icos, schmanaira, dar regulirea, dar tel sa heli suplebo, sistema si, tarobași, sa ministru epsi, sa ministru squari, sa grebulo squari. Parlamentarii ratuari, squari, pe canal, squari, squari. Es inițiativa armiires, ic, amito, helpasi, zedanamati, romeni, canoni, gansazguli, araris. Da, moraula, da, politicura, tes, visagebi. Ara, ce mi-a zis Alegos în debat, titlul culturii și asta spunea Dico, s-ar mai uita interesor, o să spun că e arceul Pirebi, s-a grebulos, tunda tauși numai de asta și sam s-a hoșit mai în zmiul, s-a cutare pe hida țavle. Amaze e o sau barita, ara, imaze rog. Sa isageru Pirebi, romlebi, cehla me, vermovas revdit cu etan moslas, da bevrat gila sa kedan gide svoje terșit. Ara, nu era așa, sam s-a hurat bluga, dat gile bizros, mă atmoim s-a hurat, mă încana. Ho, magra, magi suzu, magi suzu, sahci, da, ojah. Magi, ga sa gebe, ojah zdion. Ojahi, svara mea. Eu mă, sam s-a hurat bluga, da, me, valde buleba mag. Sajaro pirivar, da, valde buleba mag. Tu ce mizlia, eterși movide, da, smul kit, ca să pasă. Tu ai hoiți, tu ai legat să ne adevea și are, o să-mi sahure mova lui Bazuari, mai e coro, oi, o să-mi sahure mova lui Bazuari, mai e coro, oi, o să-mi sahure mova lui Bazuari, mai e coro, armii, go, ertma, salke, a reul masacrul, mi-e picro, e sistema, sa erto sistemi, sar. Kutaiși, Kutaiși, sacrul, sa rosla, ara, pilici Kutaiși, parlament, ze vorba, ara, anu, es vitare bar, asetim, ale cu arses reboda, im smamas, da, ale cu Ar copila am concretul națiunii zalean activuri, albat nu imi toros domazi are cu aclar o copil cu tam de obispi de obispis că el pasis la bateba să la car să da ucem. Mă mai interesează, dar to gac problema cu tot arceu pirebze, îi gibe titi am acum vorbim cu a pirveli muadgile, profesorat muadgile, bis meris tu istan am atat bisdan. Dar mă gândi pirveli mă vei care vin să mă zic zalean care tu la paracheda, mă parlamentul cu domazi, poweri tribunidan, roța represire bule bis canons ganui heladiut, mă utcuiram, rodesat. Tbilisis, Meris, Muadgilebs, 26 კაც გაუორმაგ და შემოსავალი და მათ სხვაშორის უფრო მაღალი შემოსავალი აქვთ ახლა ვიდრე პარლამენტის თავმჯდომარეს. თუმცა ბატონ ნარმანი იყო გუშინ ჩვენი სტუმარი ეს უარყო. თვითონ არ იღებს, მაგრამ თვითონ არ იღებს. თქვა რომ ამდენიც არ არის რაღაც 3000 თუ რაღაც 5000 ლარამდე გამოდიოდა. ხო, და პარლამენტის თავმჯდომარეს ნაკლები აქვს. კი ბატონო. ამიტომ მე რატო ვახსენებ ხოლმე, პარლამენტ ჩვენ არ ვითხოვთ ხელფასების მათებას პირიქით. პერიოდულად მოგვადგენენ ხოლმე. Svadasva politicuri practice, sarmo madgenle biro, ikneb, ahla, ahla, imateb, da, ce s-a dat sa gavicino, te sarim, kacri gadat squatileba, kargi gadat squatileba, parlamentis, imitor, sakmarisia, kargi helpasia, deputat, magram, rodesac, ik danamatebis, meșuobi, disbalansia, zalian didi, naklebi pasuhus gavlobis kone, tam de obispireps, act meti, vidre, sahamci po politicuri, tam de obispireps, deputateps. Ეს არ არის მაინ და მაინც სწორი. კი ბატონო, ერთი მაყურებელი გვეუბნება თუ არის ხაზზე ისევ არ ვიცი, გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო, მე რაკ გამოჯეთ ბატონო. მოკლედ მოკლედ დასვით ძალიან. დიახ, ბატონო დავით, ესეთი შეკითხვა მოხდა. კერძოდ პარლამენტს როგორც ასევე საკრებულოს რო ებრძოლა გინდა თიმისთვის რომ სახელმწიფოში როგორც ფილოსოფიაში бенზინის ფასი დავარდა ნილყან წამლების ფასი შეიძლება გვეთქვა რომ კი ბატონო აი ეკუთვის ჯანდაბას რაღაცეში აგეთ მაგრამ ვერც იმ ტანკების მაფიას ვერ მოერია პრაქტიკულად ვერც ვერაფერს ვერ აკეთებენ და რაღა შეიტყობენ ხოლმე ინფლაცია პენსიონერს თუ ეხება მაგათაც უნდა შეეხოს არა 150 ლარი და 200 ლარი. ეგეც უკვე ძალიან ბევრია, რასაც გასაგებია. დიდი მადლობა მეორე მაყურებელსაც მოუსმენთ. გამარჯობა.
Alu gamarjoba, salam shvidobisa. Tiah, tiah, moklet. Da, zalyan moklet getqvit. Ma intereseps chveni Karlak Tbilisis sakrebulos tamshdomare vin ari, ra ari. Ai, me mgoni Germaniashi Stirlitz upro kargat ichnobden, vidre chven Tbilisebebi sakrebulos tamshdomare. Kargit, didi. Artset eterebshi ar midis, araperse araketebs rashi. Madlomat. Megi vici guari, sahelic vici, Giali Begashvili, romelic universitetshi randomi ateul celia mushaus filologia. Tumtsa me mesmis tkveni da me solidaruli var tkventan. Tbilisis sakrebulos tavshdomare unda ikos reaulat sajaro piri da ara marto etershi ar dadis. Mis mier miqebuli gadaqvetileba, rashits reglamentis gverdisavlit biuros umravlesoba gaiamkhanaga, man ar gaatsno sazogadoebas. Man ar gaatsno Da, ho, arari sajaro piri, ese heba rogor sakrebulos tavshdomares, ise heba sakrebulos tavshdomares, moadgileps, heba es sva tamdeobis pirebs sakrebulodan, ra, ai vis khedavs chveni mosakhleoba, ai tbilisselebi vis khedaven, khedaven. Aleko Elisashvilis damoukidebel deputats, Dato Zurabishvilis respublikevis fraktsiis tsevs, Guliko Zumbadzes respublikevis fraktsiis tsevs, Khatuna Samnitses Da, da, naționalebs, nu Tristan Ginciarazu, romelis finansul sakitxebze gamodis, chemos ai es aris, sxvas visxedav. Me dges ai davitsavi tavisupali demokratebis upleba imaze, rom Evrosabcho saparlamento asambleashi Irakli Chikovans tavisupali demokratebis fraktsiis upros ekutnis tsarmomadgenloba, ik khuti adgilia dzirtachi, sami umravlesobisa, ori opozitsiis, orive iqo natsional mozdraobis da kide ori satadari goqavt bat, ai tavisupali demokratebi arian opozitsionerebi da mat chveni gadaqvetilebit, umravlesobis gadaqvetilebit cheunarchunet adgili, nu komitetma miigves gadaqvetileba da shemde gava parlamentis. Magram sakrebuloshi, me es gushim tkvi, ghiat, sakrebuloshi Tavisupali demokratebi ganzkhovebulat iktsevian tbilis sakrebuloshi, vidre parlamentshi iktseva rogorc opozitsiuri partia. Biudzhetsats khair dauchires, ai es mati upleba. Ert-erti qvelaze upro khmala moghebuli, ars tum tra korrektuli mebzolebi iqnen am tavisi premiebis. Aramardo dauchires initsiatorebshi iqnen. Amiton bevri ram aris sadghat sheileba respublikelebis, romeli gatsa tsarmadgeneli, romeli gatsa munitsipalitetshi Cât își aicțe odesul, mămi vii jos acu edur. Sădgat, ce ne partiere bis, mădăbii arvar. Mîndo da, tabdat cu sâmi istor temaz mera bie. Garu astre, dura de este cei țuș da gis. Suam te, tu ai să cumot crete coli hart, pădani zura beșuilit, tina xida șelit. Da, am avut spunea gushin președintis gânsar, omul astu caro, răgat sucher cu adgamut ștăuro, tel cu adatit cu sâmi ert gâns daesia o, rogor picrot, martat să se xuar gamu vidaro. Pele am gâns bovi, tu am tchau tru, me vii cum reki de sula, că la mistaji oram de ce avine, incognito, autori, da vii suzumel co. Amisi. Anu, xuarne dasule boli cu răgat setabze. Ara, pasuchi unda gaiet sezda dasul deba. Mă amas davar că e gajut eba șestomaș. Arșe izle baro, șe nici pe șef domnului. Da, ar mod gino. E sa gherba, ce în ministrul izgana, apel iar mă gusme, ministrul verbi povet, vernahet. Amiton, bunebruia sa zuga de eba șe, are chit cu ebi. Zemd gomis poesia gajgera, tu kfemd gomis poesia gajgera. Tu ariho sa kmis kurși, e sa vahtan cum ala zemd cu am goni pilot, e schide oaresia. Rad Tkvesrom, tavdatsvis, ministri da tavdatsvis samistro, khemzgonoba ariho sakmis kurshie, ras atsxadebda tavdatsvis samistro, es kide upro mzime shemtkhova ari. Tu sakmis kurshi iqo da ekhla simartes ar gveubneba, vin datsera, rato datsera, vin urchia, kvevidan, zevidan, esets bunebrivia ar aris kargi da kide ert rames gausmem ekhazi. Me ar vaphasep, tavdats mins ager akhla daiqo mushaoba, amiton mis avkargianobaze am pozze me verapers wer utqvi, etskars wer tsuts, jerjerobit. Magram samokhalako piria tavdats ministri. Da chven shechveuli vart imas, rom tavdatsvis ministri aris sajaro figura. Anonitats asi da spetsamsakhurebidan tsasuli tavdatsvis ministri. Jer tsalke jarshi, es marto sakartveloshi ar khdeba. Tsalke jarshi zalyan Tulia, momentul când te-ai gândit că ești în Hvaut, ești în Hvaut, ești în Hvaut, ești în Hvaut, ești în
წარსულის გამოსტილების მქონე ადამიანები ცდილობენ რა შეიძლება ღია იყოს და თავი მოაწონონ საზოგადოებასაც და ოფიცრებს. ამიტომ ნახოთ ხო დაკვირდა იმედია ვიზუალურადაც ვიხილავთ. დიდი მადლობა დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემა რეზუმეა დასრულებულია. დანამატების თემაზე საუბარს გავაგრძელებთ. გადაცემაში მოკლედ ჩართვა და გვირეკეთ გამოთქვით თქვენი მოსაზრება მე ერთ საათით გემშვიდობთ. მადლობა.